ჩვენ ერთმანეთი გვჭირდება ჩვენი სამშობლოს ინტერესებიდან გამომდინარე. როცა ეს უბედურება ხდება დალოცვილო, ქალაქების შენება უნდათ, რატო ხარ გაჩუმებული ძვირფასო? დღეს ხომ ვლაქერნობა, ვინც იგზე იმობდით, ყველას გენაცვალოთ, ჩემი თავი ქრისტიანები ხართ. მაგრამ რამდენი აქტიურობთ იმ ღვთისმშობლის დღეს რო იზეიმეთ ზუგდიდში, ღვთისმშობლის წილხვედ მიწას რო ყიდის, ის ადამიანები მანდრობ დიდი ყელაპტრებით კეკლუცობდნენ. რამდენი იღებთ ხმას? ზუსტად იცით რომ მართალს ვამბობ. ყველა მიცით რომ სიმართლეს გეუნებით პირდაპირ, მაგრამ ხმას ახლაც გეტყვით ერთ სიმართლეს. იმიტომ არ იღებთ ხმას, რომ გეშინიათ. ვისი გეშინიათ თუ იცი? ვისთანაც ერთად დღეს ზუგდიდში იზეიმეთ, წყალებში იზეიმეთ ვლაქერნობა. რამდენიმე შინოვნიკი რო იყო იქ, მაგათი გეშინიათ. პრობლემები არ შეგიქმნათ მაგათმა. წამსვლელები არიან გეთახმები ძვირფასო. ყველაფერზე წამსვლელები არიან ეგენი. ჩვენი ფიზიკური განადგურების ჩათვლით წამსვლელები არიან კი. მაგრამ რა უფრო ძვირფასია ჩვენთვის? აი ეს უნდა გავაცნობიეროთ. ჩვენ ანდრე თუ გვიან მაინც ისედაც მოვკვდებით ყველა. მაგრამ ვალს მოვიხდით სამშობლოს წინაშე და ჩვენი ღირსების წინაშე, ჩვენი სულის წინაშე, ჩვენი თავის წინაშე მოვიხდით ვალს. პირნათელი წავდგებით უფლის წინაშე თუ კი ხმასა მოვიღებთ. რას ნიშნავს ძვირფასო შენი დღესასწაული მაშინ, როდესაც ჩუმად ხარ, ღვთისმშობლის წილხვედრი მიწის გაყიდვაზე რო ხარ ჩუმად. შენი დღესასწაული გურცმელია? ფარისევლური ხო არაა ძვირფასო? ფარისევლური. ფარისევლები ხომ არა ხართ? მე კი არაფერს გაბრალებ, გეკითხებით. მე საზრი მიჩნდება, ჩემო ძვირფასო ქართველო. შენს იქით მე თანამებრძოლი არ ამყავს, მიტო გელაპარაკები ასე. შეიძლება მწარეთ. იმიტომ რომ როგორც ოთარანთქვრივი ზე წერია, იტყოდა სიმართლეს, მაგრამ ესე მწარეთ იტყოდა ხოლმეო. რატო ამბობდა მწარეთ ის? დაგმახსოვრებოდა, მეც მაგიტო გეუნები, რომ დაგამახსოვრდეს ჩემი ნათქვამი. იმიტომ კი არა რომ მეგითხარი, იმიტომ რომ ჩვენი სამშობლო გადავარჩინოთ. ვალდებულება გვაქვს ჩვენ ღვთისმშობლის წინაშე, რომელიც წილხვედრიც ვარ და რომელიც დღესასწაულიც არის დღეს. მის წინაშე გვაქვს ვალდებულება. ჩვენ ჯარისკაცები ვართ. ღვთისმშობლის წილხვედრი მიწის ჯარისკაცები, ჯარისკაცი რომელიც თავის მოვალეობას არ ასრულებს. ტრიბუნალი ელოდება მას. სამხედრო ტრიბუნალი. და რატო გონია ქართველო რომ თითოეულ ჩვენთაგანს სიჩუმისთვის ტრიბუნალი არ გველოდება ცაში? სულიერი ტრიბუნალი. რატო გონი ეს? ნუ იქნები მაგ ილუზიაში. ქართული მიწას გვიყიდიან, უცხო ტომელებს გვისახლებენ, ქართველების ჩანაცვლება ხდება, ქართულ გენოფონდს გვიხოცავენ, ბიჭებს გვინარკომანებენ, გოგონებს გვითახსირებენ. მადლობა ღმერთს ყველას არა. კაზინოებით გვზარცვავენ, ბანკებით ვალებში გვახჩობენ, სოფლებს გვიცლიან, უცხოელებისთვის ასეულობით ჰექტარებს ანაწილებენ. აი ღვთისმშობლის წილხვედრი მიწაზე ჩვენი ყოფნა ბედნიერება, ხოლო ამ მიწაზე ჯარისკაცის მოვალეობის პირნათლად ასრულება ნეტარება. ამიტომ ნუ ვიქნებით მარტო ჭამეთ და მოვინელეთ. ასე არის საღორეში ხორები. შობისთვის რომ ვამზადეთ, კარგად ყვებავთ, მერე ვკლავთ და ვჭამთ. ასე ნუ ვიქნებით. არამედ ვიყოთ ღირსეულები, სიმართლის მთქმელნი, სამშობლოს მოყვარულნი.
ესეთები ვიყოთ, ესეთები უნდა რომ ვიყოთ ღვთისმშობელს. ხო იცით რომ ესეთები უნდა შიშრები, ლაჩრები, მოღალატეები კი არა და ქვეყნის გამყიდველების წინაშე მოლაქუცეები კი არა. პირდაპირები, ოღონდ სიყვარულით მოლაპარაკენი და არა სიძულვილით. თუ ვინმე გძულს უკვე ამ სიძულვილით მან დაგამარცხა ვინც გძულს. ეს გვახსოვდეს კიდე. მერთვად ალოცველი განყოფოთ, აი დღევანდელი დღის მადლით თითოეულ თქვენთაგანის ოჯახებში, თქვენ სულებში შემოსული იყოს ღვთისმშობლის ის რა ვიცი სინაზით სავსე სითბო და სიხარული შემოსული იყოს. ღვთისმშობელი ზეციური დედიკოა ჩვენი